მნიშვნელოვანია ქალი იყოს ჩართული აქტიურ პოლიტიკურ საქმიანობაში? ქალიც აუცილებელია, როგორ არა, უნდა იყოს წესით ყველა პარტიაში, თვითონ გოგო, ორი გოგო უნდა იყოს. პარლამენტში თუ უნდა იყვნენ ქალები? პარლამენტში რავი, ჩემი აზრით არის, რა თქმა უნდა, უნდა ჩაერთოს სოციალურში, ეკონომიურშიც, ოჯახურშიც და ყველაფერში, მაგრამ მთავარი ფუნქცია მისი არის ეს, გესმის, დედობა. ამაზე დიდი რამ არ მოუგონია, გესმის, კაცი არის ამ შემთხვევაში ნოლი. რამდენად არის მნიშვნელოვანი, რომ ქალი იყოს ჩართული პოლიტიკურ საქმიანობაში? უნდა იყოს ჩართული. და თქვა, პარლამენტში უნდა იყოს წარმოდგენილი? უკნება ვთინდი რა განდი გაიხსენეთ. ფაქტია, უნდა იყოს წარმოდგენილი პარლამენტშიც. როგორც პარლამენტში, ასევე მთავრობაშიც. გინდა არ გინდა, პოლიტიკა ეხება სოციალურ საკითხებს და ამის და მიხედვით ქვეყანაში პოლიტიკოსები როგორ გიყენებენ ამ საკითხს, იმის და მიხედვით უნდა იყოს. და ახლა მე ჩვენ ქვეყანაში ვგრძნობ, რომ ყველა შეგვეხო ეს და მეტნაკლებად ვართ ჩართულები ალბათ, ორი არის ქვეყნები, სადაც არც აინტერესებთ, იმდენად მოწესრიგებულია ცხოვრება. აა, თქვენ ის პარლამენტში ქალები უნდა იყვნენ თუ არ უნდა იყვნენ? ალბათ უნდა იყვნენ. მოვიდა ის ცივილიზაცია მოიტანა, ეგრო უნდა იყვნენ. კაცები ქმნიდნენ და ანუ კაცების ფუნქცია უფრო პოლიტიკაში ყოფნა. ახლა არ მაქვს მონაცემები თქვათ ევროპის ქვეყნებში როგორ ხდება, ანუ რამდენად არის ეს ბალანსი დაცული და საერთოდ თუ აქცევს ვინმე ბალანს ყურადღებას. მაგრამ ალბათ სასურველია, რომ ცოტა უფრო მეტი იყოს. ახლა ესე ისიც არ მინდეთ, ის ვერ წარმომიდგენდა, რომ როგორ შეიძლება ქალი იყოს მეტი პარლამენტში ვიდრე კაცი. იმიტომ რომ ახლა პოლიტიკა თვითონ ისეთი სფეროა, რომ რაღაცა ცოტა ვერ ერგება მთლად ქალის თვითონ სქესს ალბათ. ანუ მნიშვნელოვანია ის, რომ ქალი იყოს ჩართული პოლიტიკურ საქმიანობაში. სრულიად აღნიშნავს, მაგრამ ის ხდება, რომ ქალია.